რამოდენიმე დღის წინ ხელოვნური ინტელექტით გავაკეთე ეს ვიდეო. წარმოგიდგენთ ინოვაციურ პროდუქტს დედებისთვის. დედის ჩუსტი Pro Max. პირველი ჭკვიანი ჩუსტი მსოფლიოში, რომელსაც გააჩნია ჰაერში ავტომატური მიდევნების სისტემა. მიზანში 99.9% სიზუსტით მოხვედრის ტექნოლოგია. კედლების, კარების და ავეჯის არიდების სენსორები. მოძრაობის პროგნოზირების ალგორითმი. რადარის რეჟიმი, Quiet Launch Mode, ჩუმი სტარტი, ტურბოროტაცია 360 გრადუსით. ავტომატური დაბრუნების ფუნქცია, Return to Mom. გრძელი სროლის დიაპაზონი. აიუმიდან სადარბაზომდე ბატარეა არ სჭირდება. მუშაობს სუფთა დედობრივ ენერგიაზე. რეაგირებს მხოლოდ დამნაშავეზე. დედის ჩუსტი Pro Max, როცა სიტყვა აღარ ჭრის. ხო და ამ ვიდეომ საკმაოდ დიდი ნახვები აიღო, როგორც TikTok-ზე, ასევე Facebook-ზე. ძალიან შემყევი ამ ხელოვნურ ინტელექტს, ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, ვიდეოების გაკეთებით ვერთობი და იმისთვის, რომ ჩემი პროფილი არ დავტვირთო ძალიან, გადავწყვიტე გამეკეთებინა ცალკე გვერდი, სადაც ხელოვნური ინტელექტით გაკეთებულ ვიდეოებს, პოსტებს, რაღაცებს დავდებდი ხოლმე. ამ გვერდს ქვია ციფრული ფანტაზია, შეგხვდებათ TikTok-ზე და შეგხვდებათ Facebook-ზეც. იმდენს მივაღწიე უკვე, რომ 7 დღეში TikTok-ზე აქვს 1,900,000 ნახვა ვიდეოებს ჯამში, რასაც ვდებ ხოლმე. ერთ-ერთი ვიდეო განახეთ წეღან. 56,000 ლაიქი აქვს ამ ვიდეოებს და 63,000 გაზიარება. მხოლოდ და მხოლოდ 7 დღეში. ძალიან მაგარი შედეგია და 4500 გამომწერზე ავიდა. ხო და ეხლა რატო ვწერ ამ ვიდეოს? რაც განახეთ ეხლა მე თქვენ ეს ჩუსტის ვიდეო, რომელიც ხელოვნური ინტელექტის მე თვითონ გავაკეთე, ცალკე კადრები გავაკეთე, მე ხმა დავადე ხელოვნური ინტელექტით, თუ რამოდენიმე ხელოვნური ინტელექტის ნაზავია. თავიდან ბოლომდე ჩემი შექმნილია ეს ვიდეო. არ ვიცი ეხლა ვიტირო თუ ვიცინო, მაგრამ 100-ზე მეტი შეტყობინება შემომივიდა თითო-თითო პლატფორმაზე, სადღაც 300 გადაცდა ორივე პლატფორმაზე. აი ამ ჩუსტის ვიდეოს შემდეგ ირად შეტყობინებაში მეკითხებიან თუ რა ღირს ეს ჩუსტი და უნდათ შეძენა. თავიდან მეგონა რომ რამოდენიმე ღადაობდა ან პატარა ბავშვები იყვნენ და პატარა ბავშვებს გონიათ მართალია ეს შეიძლება, მაგრამ არა. გადავდიოდი მათ პროფილებზე და ჩვეულებრივი ახალგაზრდა ხალხი 30-დან 40 წლამდე 20 წლის ადამიანებიც წერდნენ სერიოზულად, ზოგი მისქრინავდა, ზოგი მეუბნეოდა რეგიონში მიტანა თუ აქვს, ზოგი მეუბნეოდა კიდე რა ფუნქციები აქვს, ზოგმა მითხრა რომ თუ შეგიძლიათ ვიდეო გამომიგზავნოთო ნამდვილი ჩუსტისო და ანუ გამაგიჟეს, გავგიჟდი ხალხო, არ ვიცი მართლა ვიცინო თუ ვიტირო. და ისიც წარმოვიდგინე, რომ ახლა ვიღაცას რომ მართლა ეპასუხა ყოველგვარი ღადაღების გარეშე და რო ეთქვა ამდენი და ამდენი ღირს და აქ ჩამიგიცხეთო, რამდენი ადამიანი მოტყუდებოდა. ხო და ვიდეო მაგიტო ჩავწერე, რომ მეშველება რამე.